დღევანდელი დღე იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვირჩევდით ახალ აღმასრულებელ დივანს ამ რთულ პირობებში და მიმაჩნია, რომ ის ნაბიჯი, რომელიც გადადგა პოლიტიკურმა საბჭომ, ერთადერთი მიზნით არის, რომ უფრო ერთიანი იყოს პარტია, ორივე იყო ძალიან კარგი კანდიდატი, ორივე ძალიან მისაღები კანდიდატი, გიორგი ვაშაძეც და სერგოც და ყველაზე კარგი და სიმპათიური ამ პროცესში ის იყო, რომ თავად ორივე ძალიან მეგობრულად და სწორედ იმ, ასე ვთქვათ, სურვილით, რომ პარტია იყოს ერთიანი, ამ სურვილით წარსდგა ჩვენს წინაშე და შემდეგ გადაწყვეტილებები უკვე მთლიანობაში ყოველთვის არის ინდივიდუალური და ამ შემთხვევაში ასეთი შედეგია. ჩვენ გვინდა, რომ ეს ყველაფერი მოემსახუროს იმ სურვილს ჩვენი მხარდამჭერების და იმ იდეას საქართველოს წინსვლის, რომელიც არის ჩვენთვის მთავარი პოლიტიკაში, სწორედ ამის გამო ვარ და ეხლა არის რთული პერიოდი, ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა თითოეულ დივანზეც, აღმასრულებელზე, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველას უნდა ესმოდეს, რომ ჩვენთვის მთავარი არის ჩვენი ხალხი და ჩვენი მხარდამჭერები და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ამ ხალხს იმედი არ გაუცროს.